მე ვარ გიგა ბენია, უკვე 4 წელი არა ჟურნალისტიკაში ვარ. დავიბადე ოკუპირებულ აფხაზეთში, სკოლა იქ დავამთავრეთ. მარტივი არ იყო, იმიტომ რომ მე ვერ სწავლობდი საკუთარ ენაზე. Მე მიგრძალავდნენ ქართულად სწავლას, ბუნებრივია და მე მიწევდა რუსულად სწავლა. მეორე კლასში ვიყავი, როდესაც რუსული წიგნები დაგვირიგეს და გვითხრეს რომ დედაენის ნაცვლად ისწავლით რადნაიარ რეჩს. Deda ჩემი არის ფილოლოგი და მისგან ვისწავლე უფრო ქართული. Მერე გადმოვედი აბიტურიენტობის დროს აქეთ ზუგდიდში და იქ ვემზადებოდი ეროვნული გამოცდებისთვის. Თუმცა ზუგდიდში გადმოსვლა არც ისე მარტივი იყო, იმიტომ რომ მე იქ არ მაძლევდნენ საბუთს, რომ გადმოვსულიყავი საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე და მიწევდა ესე ქვია შემოვლითი გზები, ანუ დავდიოდი ტყით, ერთხელ მახსოვს გადმოვცურე ენგური, იანვარი იყო და აი აქამდე წდებოდა წყალი და ისე მციოდა, რომ აი მეგონა რომ მოვკვდებოდი. Მე ვიცოდი რომ თუ ამას გავაკეთებდი, უკეთესი მომავალი მელოდა. Ბავშვობიდანვე მეგონა რომ ჟურნალისტი ვიყავი, ამიტომ ვცდილობდი რომ ბავშვობიდანვე რაღაცები მესწავლა ჟურნალისტიკაზე. Სულ უყურებდი ტელევიზორს, თითქოსა საინფორმაციო გამოშვება მქონდა, რომელიც ყოველ საღამოს გადიოდა სადღაც 7 საათზე და მე რაღაც ამბებს ვიგონებდი და ამას გადმოვცემდი და ფაქტობრივად თელ ჩემ სამეზობლოში ისმოდა ჩემი საინფორმაციო გამოშვების ხმა და ზოგჯერ მაჩუბებდნენ გაჩერდი დაგვაყრუე. Nu zogadat ახლა ბავშვს ყოველთვის რაღაცა ყველაფერი სხვანაირად წარმოუდგენია და ყველაფერს სხვა ფერებში ხედავს. ყველაფერი როცა ჩემი თვალი დავინახე, მივხვდი რომ ისეთი მარტივი არ არის, როგორცაც ბავშვი ხედავდა, მაგრამ ვიტყვი რომ არც ისეთი რთულია, რომ თუ ადამიანს გული თუნდა, ვერ მიაღწიოს. Ჩემი ერთ-ერთი ოცნება ჟურნალისტიკაში არის ის, რომ დადგეს ის დღე, როდესაც მე ოკუპირებული რეგიონიდან მოვიტან რაღაც ისეთ საინტერესო ამბავს, ოღონდ მე ვგულისხმობ უკვე აფხაზეთი, როცა არის ჩვენი. Ცხოვრებაში რაც ყველაზე მეტად მაძლევს სტიმულსა და ძალას, ეს არის ის, რაც მე იმ 17 წლის განმავლობაში გამოვიარე. Ის ტყე, ღრე, ენგურის მდინარე, თუნდაც ფსიქოლოგიური ზეწოლები ოკუპირებულ აფხაზეთში. ეს ყველაფერი მაძლევს იმის ძალას, რომ მე თუ აქამდე მოვედი, მე შემიძლია კიდევ სხვა პრობლემებიც მოვაგვარო და მე შემიძლია გადავლახო დაბრკოლებები და მივახციო იმას, რაც მინდა. Ყოველთვის როცა ვფიქრდები, მე ამაყება ის, რომ მე მოვხვდი იმ გუნდში, სადაც დღეს ვარ. Ზუსტად სწორ ადგილას მოვხვდი და ვფიქრობ, რომ ძალიან სწორად ვითარდები.